ესე იგი 8 წლის არის სანდრო და ეხლა არის 11-ის ნახევარი თითქმის. არასოდეს თითქმის ამ დროს არ ძინავს და კიდევ ერთი საათი უნდა ვიწვალოთ და თუ გავიმარჯვებთ და დავაძინეთ, განგაგვიხარდება და აი თქვენთანაც იგივე ხდება, რომ აი ამ ასაკში ბავშვებს ვეღარ ვაძინებთ? სიმრავლე არ იცი? ა? არა, ხუმრობის გარეშე. ვერ გავაძინებთ. არა და დილით მერე ნუ ერთი ნახევარი საათი რიტუალი გვაქვს მისი გაღვიძების. რა ვიცი. დრო და დრო წყლის შემოტანას გვიწევს, რომ ცოტა მივასხათ და გამოვაფხიზლოთ რა. არ ვიცი, ან მარტო სანდროა ესე, ან ნუ გავრცელებულია. გავრცელებულია ეს ქრონიკული უძილობა ამ ასაკში. აი, რას იტყვი სანდრო? რატო არ იძინებ, ხო? იმიტომ არ მინდა უბრალოდ. მაგრამ დილით რო ვერ დგები, მერე სკოლაში ვერ მიდიხარ? მიანევ. ვიცი. ხუთი წამი. არა, არა, მართლა. რატო არ იძინებ, უთხარი ხალხს, რატო არ იძინებ? არ მინდა. არა, არ გინდა, რას დილით ვერ დგები მერე. ვერ ვიძინებ. ვერ იძინებ. რატო? იმიტომ რომ ტელეფონს არ აგდებს ხელიდან, კომპიუტერს არ შორდება და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და კიდე ენერგია მაქვს ათასი. მოკლედ, წავედით ეხლა. უნდა უნდა დავიძინოთ. დავიძინოთ. დავიძინოთ.